ყველას გამარჯობა მეგობრებო, თქვენთან არის ლუკა პროროni. დღეს ჩვენ როგორც ხედავთ, ორი კლაფა საგეხსნით. წესით, მეგობრებო, უნდა იყოს ეს ვიდეო არ უთ თუ დაიდება ჯერ, მინდა რომ გამოიწოთ ჩემი არხე და დალაიკოთ. ძალიან მადლობელი ვიქნები და არ გამოტოვებ სხვა ვიდეოებს და უფრო მეტ ვიდეოს დავდებ. და წესით, აი ამ ვიდეოში გაგზელებაში, აი თუ იქნება და თუ დავდებ. უნდა იყოს იქ 9 რა ქვია მაგას 9 საჩუქარი ყოველ დღე და დღეს ეგ არის დღეს არის რა არის დღეს 9 ივნისი მე ყოველ დღე გადავიღებ ამას იმიტომ რომ განახოთ რომ ისა რა ქვია აი ეს ხდება ეგ საჩუქრები და პირველი საჩუქარია მეგაბოქსი მოდით გავხსნათ არ ვიყურებ. რამდენია? აჰ. აი რა უშავს. და წესით საჩუქრები უნდა იყოს, როგორც მე ვიცი. იქნება საჩუქრები და უკანა ფონიც და ეგ 9 დღე იქნება ვიდეოში მთლიანად მე. ისა დავამთავრებ ვიდეოს მე გადავიღებ. ხვალა 10 ივნისს და ასე გამოდის 18 ივნისამდე იქნება ეს ყველაფერი თანადადაგები დამეწყო და ეგ უფრო პირველი დღე არის ახსნის რა იქნება და ასე დადაგები დამეწყო ეხლა ეგრევა და ყველაფერი ნორმალურად ფაქს ზუსტად არ ვიცი ამ ვიდეოს როდის დავდებ იქნებ მალე დავდებ ხო არ ვიცი კიდევ როგორ რა გველის წინ მე კიდევ მე მგონი ვიცი რომ ბოლო დღეს თუ არ ვწდები უნდა იყოს რაღაც სკინი მე მგონი დერიოლზეა და მეგაბოქსში რომ არის არ ვიცი ზუსტად მეგობრებო მე ნუმერჩხუბებით რომ ეგ არისო ისა ესა შეიძლება იყოს შეიძლება ვამბობ შეიძლება რომ იყოს უბრალოდ ხო გაიგეთ და რა ვიცი რა ყველაფერი შეიძლება იყოს წინ შეიძლება კიდევ მთელი დღე 9 დღე მოგწვენ მარტო მეგაბოქსები ყველაფერი შეიძლება იტომ მე ძალიან მოლოდები იმიტომ აი ამ ვიდეოში იქნება ეგ ნუ გონია 2 წუთი რომ მოაქა ამას მე დღეს დავამთავრებ მე ახლა დავამთავრებ გადაღებას და ნუ გგონიათ ახლა ის დღეს რომ გადავიღე 9 ივნისის ვიდეოს იმიტომ on თუ დაიდება კიდევ მეგობრებო ეს ვიდეო არ ვიცი ახლა თქვენ მე მგონი ხედავთ ან არა არ ვიცი რა ხედავთ რა უბრალოდ თუ დაიდო და თუ არა მოდი დავამთავროთ შეხვდეთ ხვალ 10 ივნისს თუ გამოვა მოდი შეხვდეთ ხვალ და აუცილებლად კიდევ ვითამაშებ უბრალოდ ისინი გვინდა და ასე შემდეგ მოდი შეხვდეთ ხვალ 10 ივნისს და ყველას გამარჯობათ მეგობრებო თქვენთან არის ლუკა პროროni დღეს ჩვენ თავიდან ვაგზელებთ როგორ თქვა აი 9 დღის საჩუქრები როგორ ხედავთ მე საერთოდ არაფერი არ მინახავს მოდი ჯერ კუფში ნახოთ რა დამინტერესა ზედა მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ ხვალ რა იქნება, როგორც მე ვთქვი. აი ახალი ვიდეო. მოდით ნახოთ ახალი კვესტები და ეს 10 ივნისია უკვე, როგორც ხედავთ. აი აქ წერია. და დადგა ეს დღე, როცა ჩვენ ო ეგ არ მინახეა თუ მე ნახავდი მაგას, აქ დაინახავდით იმას. და ახალი საჩუქარი. ეგ არის პინი. სამამ თავიდან ყველაფერი მომწრა, გამოსპოილერა, მოდით ნახოთ და ასევე გამოვიდა თვითონ გაკეთებული სორჯი ყუთებიდან. მოდით ავიღოთ ჯერ ნახოთ რა პინები მაქვს მე.
ნუ როგორც ხედავთ, მე მაქვს აქ კოლტი მტირალა ბული ტირის ბროკი ლაიქს ანახებს, აუცილებლად დალაიკეთ ეგ ვიდეო. ვიდეო მაქვს ტიკი ღიმის პოკო ლაიკი. Sprout-ი გაბრაზებული. Ну, Volt-ზე უკვე იცით და всё. ახლა მივიღებ კიდევ ახალ პინებს. Ту Леонზე იყო. Имитом Анна და Саба. Ай, а, чем Лука Биби აქვს აქვს კონტაქტი чем გამომწერებთან და. Ту არის ასე, машин ორივე თქოს რომ ჩვენ დავაგდეთ ორივე Spike-ზე და შეიძლება ეგ გამართებული იყოს და Леони. Ау. Эпикури. Oh my goodness, Barley's Epicuri. Хмер то чемо. Epicuri. Ай, всё. Да, в общем, этот видео იყო, ведь патареби ама мемагებს შევაერთებ და მერე ვითამაშოთ აუცილებლად, ხვალაცოლებით რა იქნება. მალე ბრალ პასიც უნდა იყოს, გამოიწეთ ჩემი ახლა და ლაიკეთ მაგას კიდევ ამბობ. 11 ივნისსაც შეიძლება კიდევ იყოს. უფასო სკინი. ან მონეტები, ან გემები. მოდით შევხვდეთ იმ დღეებში. ნახვამდის. და ყველას გამარჯობათ, მეგობრებო, თქვენც არის ლუკა პრონი. დღეს ჩვენ ნუ უკვე არის 11 ივნისი. უკვე არის 11 ივნისი, როგორც ხედავთ. 11 ივნისი. და საწუხების დროა, როგორც იგი. საწუხართ, მეგობრებო, ეს იქნება ერთი წუთი ეგა. იმიტომ მე არ მინდა მეხსიერება არ დამჩება უბრალოდ და არ დამჩება მეხსიერება და მე თან დიდი ხანი შევაერთებ ამ სამწუთიანებს. ხო, სამი გამომრავლოთ ახლა 9-ზე, თუ 9 იქნება. 27-ა. დაუძერშოს კიდევ რამდენიმე წამი ინტოსი დაუტოს, ხო უნდა მიუმატო და მე ძალიან დიდი ხანი მოუწევს დადება. თან ისა ისა და სამწუხაროდ ეგ ძალიან ცოტა ხანი იქნება. ეს იყო ჩვენი ვიდეო. შეხვდეთ 12 ივნისს აუცილებლად. ნახავთ გაგრძელებას. გამოიწეთ ჩემი აქ კიდევ აბა და ლაიკეთ. ისე რატომ ამობ თუ მიყურებენ. კაი, ყველას ნახვამდის. და ყველას გამარჯობა, მეგობრებო. თქვენთან არის ლუკა პრონი, დღეს ჩვენ თამაშობთ თავიდან. Ну, თავიდან არა. იმიტომ ეგ ერთი ვიდეო იქნება. აქტორები. ის გამოვიდა ტორძე. ვაიმე. მერტო. გადი აქედან. ტორძი გამოვიდა. მერტო. ოთხი წადობა. არ ვიცი თუ ვითამაშოთ, იმიტომ თქვი ხო იცით მარტო ძალიან ცოტა ხანი მინდა ვითამა უნდა გადავიღო, იმიტომ მე ვერ დავდებ, იმიტომ დიდი ვიდეო თუ იყო, ტაქსტო ეხლა აღიღებ შემდეგ საჩუქარს. ან დღეს არის უკვე ისა ხია 12 ივნისი, ბრავ პარდოდებას ბრავ პოლკია. საჩუქარს მეგობრებო, კომპიუტერში არ გამოარა ბერმე ხანი ვიდეოები, იმიტომ მე გაფუჭე ვერ ვთავ მიკროფონს. ეგეთი პრობლემები არის. მე დღეს კიდევ აუცილებლად გადავიღე პროდოგზე, შეიძლება ჩელენჯიც დავდო 12 ივნის დღეს. და ვაფშე მაგას შემდეგში გავაკეთებთ, ამას მერე გავაკეთებთ, მეგობრებო. ელოდეთ ამ ყველაფერს და მალე იქნება. ყველას ნახვამდის, შევხვდეთ 13 ივნის გამოწერთ ჩემი ახე, ამას აღარ ვიტყვი, იმიტომ ძალიან ბევრს ვამბობ. მოდით შემდეგში ყველაფერს ვაკეთებთ. ყველას ნახვამდის, შევხვდეთ იქნება. ვაგრძელებთ, მეგობრებო, ეგ არის თავიდან საჩუქრები, აი უკვე არის. 13 ივნისი. პატარა იქნება ეგეთი რამდენიმე წამი. უშენიშვა და დღეს გვაქვს ფიქბოქს. ველოდებით აუცილებლად თუ იქნება. ფასაკები. და გავხსენი. ეს იყო მოდი დავამთავროთ, ეს იყო 13 ივნისი, აუცილებლად. იქნება ვიდეო, ნუ დავახსოვრეთ. ზელებს ახლა, ახლა ვაგრძელებთ, მეგობრებო, ახლა ვნახავთ რა არის, დღეს უკვე არის 14 ივნისი, 14 ივნისი. მოდით ავიღოთ, ოპა, მეგაბოქსი. უთბათ მოდით გავხსნათ. და შევხვდეთ 15 ივნისს, რამდენი? Ага. Вот и всё, хоть
ხვალ. ყველას გამარჯობათ. თავიდან შევხვდით როგორც ჩანს. იქ მალე ჩაირთვება ლოლები. ანუ მე ხალი. ხალი საჩუქრები. როგორც ხედავთ და დღეს გვაქვს ჩვენ 5. ვაიმე, იმი წაიღე. გავხსნით ახლა ბრალ ბოქსი. Всё, აი იყო ჩვენი 15 იმისი. შეხვდით 16-ში, სანამ არ დამთავრდება. აი სად არის? აი. შეხვდით 16-ში. Так, მეგობრებო, ჩვენ ვაგზელებთ. აი ვარდ და დღეს არის 16 ივნისი, ახალი საჩუქარი. როგორც ხედავთ, დღეს გვაქვს აი ეს ასი გაძლიერება. მოდით ავიღოთ და დავხარჯოთ. მე ხლა ვაძლიერებ M-ს. დავხარჯოთ მოდით M-ზე. არა. მაშინ დავხარჯოთ მოდით 8-ბიტზე. არა. მაშინ მოდით ბროგზე. არა. მაშინ მოდით გენერალ გავზე. კი. ოფში, ეგ იყო თავიდან 16 ივნისი. შევხვდით ხვალ 17 ივნისს. მოდით შევხვდით კარსა. ჯო, აკ. აი, მეგობრებო, დადგა ბოლო. დადგა მეგობრებო ბოლო. მე 17 ივნისი. აღარეთ ეს ყველაფერი. და დღეს საჩუქარი გვაქვს. დერიოლი. აი, ბოლო. მეგობრებო, საჩუქარებს ამ ვიდეოში ჩვენ არ ვითამაშებთ ამ დერიოლით. მაგრამ მეგობრებო, ჩვენ იქნებ ბოლოა. უბრალოდ შემდეგ შეუცხრებას ვითამაშებთ. აი, გპირდებით რომ ამ დერიოლით შემდეგში ვითამაშებთ. კარგით, შევთანხმდით და ლაიკეთ და გამოიწვევთ ჩემი არხი. შევხვდეთ სხვა ვიდეოებში. და ნახვამდის. აბა, და ლაიკეთ გამოიწვევთ ჩემი არხი.